ჩაკრულო მოგესალმებით ძვირფასო რადიო მსმენელებო, თქვენ უსმენთ საზოგადოებრივ რადიოს. დღეს 4 შაბათია, პირველიდან 2-მდე ტრადიციულად წარმოგიდგენთ მუსიკის საათს. ეთერშია გადაცემა ჩაკრულო, ლალი სეთურიძე და მიხეილ ჯავახიშვილი გაუძღვებით დღევანდელ გადაცემას. სარგებლო შემთხვევით მოგესალმებით ძვირფასო რადიო მსმენელებო, მივესალმებით ჩემს კოლეგას მიხეილ ჯავახიშვილს და ვინაიდან ისე წავახome საუბარი რომ გავიწყდება ხანდახან გამოცხადება მიშა თავიდანვე მინდა ტელეფონის ნომერი შევახსენოთ ჩვენს რადიო მსმენელს. ვფიქრობ რომ დღეს ისეთი თემები გვაქვს რომ მათ აუცილებლად გაუჩნდება ჩვენთან დაკავშირების სურვილი 240 91 92 240 92 სანამ ჩვენ მოვისმენთ მუსიკალურ ნომერს და სანამ ჩავრთავდეთ შემდეგ სტუმარს მინდა გითხრათ რომ გუშინ ესე იგი 20 ივნისს 99 წელი შეუსრულდებოდა დიდ ქართველ მომღერალს დიდ ქართველ კაცს ჰამლეტ გონაშვილს ჩვენ სამწუხაროდ გუშინ ხარ მოგვიწია გადაცემა ჩაკრულო, ამიტომ დაგვიანებით რა თქმა უნდა ვეხმიანებით ამ ყველაფერს ჩვენ არაერთხელ გვისაუბრია ჰამლეტ გონაშვილთან დაკავშირებით არაერთი ქონია საუბარი მისი შემოქმედების და მისი ხმის შესახებ არაერთხელ უსაუბრიათ ამ ასე ვთქვათ სტუდიაში ჰამლეტ გონაშვილის ამ ადამიანის შესახებ და ჩვენ არაერთხელ მოგვისმენია დიდებული ხმა რომელიც ალბათ არც არის და შეიძლება არც განმეორდეს სწორედ ამიტომ აღიარეს საუკუნის ხმად. დიახ. ჰამლეტ გონაშვილი ჩვენ სულ ცოტა ხანში ჩავრთავთ მის მეუღლეს, ჰამლეტ გონაშვილის მეუღლეს და ვისაუბრებთ ბატონი ჰამლეტის შესახებ. მანამდე მინდა ერთი ჩანაწერი მოგასმენინოთ. ჩვენ ხშირად ჩვენს მსმენელს ვთავაზობთ ხუთშაბათის გადაცემაშიც და იგივე ჩაკრულოშიც და სამშაბათობითაც ჰამლეტ გონაშვილი რუსთავის ჩანაწერებს, ჰამლეტ გონაშვილის შესრულებით უბრალოდ ეს არის წინწყარო, ოროველა, ცანგალდა გოგონა, ჭონა, ცნობილი სიმღერები, რომელიც ჩვენ მსმენელმა იცის. ნაკლებად ცნობილი ჩანაწერი მინდა შემოგთავაზოთ ჩვენ გადაცემაში, ეს ხშირად არ გაჟღერებულა, შეიძლება ბევრმა არც იცის, ეს არის ვერხვის ფოთოლთა იაშა ბობოხიძის სიმღერა გახდა, რომელსაც მარტო სოლო ღერის ჰამლეტ გონაშვილი. მოვისმინოთ ეს ჩანაწერი და შემდეგ დავბრუნდებით და გავისაუბრებით ჰამლეტ გონაშვილის მეუღლის სატელეფონო ჩართვით. ყოველთვის როცა ნომეროსკარი Danis tevisas gaipres aparad verkhvis potolta teteriloshkari ashri oldeba ushures Верховис потолота тетерилошкари ашриалдеба ушурес Запариги мортопсдам хиблас звели винисмит угонод запарад садвацда карбос вордсда гвирилес вечер танабра
მას შემდეგ ბედი იალონი ქარი სიმძით გადაიხარა შენ კი სადახარ ამდენი ხანი რისთვის ანჟისთან არ ვიცი ვერხის ფოტოლდა თეთრი მიშაშენ თქვი რომ 99 წელს გახდებოდა ბატონი ჰამლეტი. საშუალოდ 32 წელი გავიდა მისი გარდაცვალებიდან და თავის ამ არაჩვეულებრივ მეუღლესთან გაბუნია ლამარა ცინცაბაძესთან ერთად თანაცხოვრების 13 წელი ცხოვრეს მათ ერთად. ჩვენ არაერთმა რადიოსმენელმა დაგვირეკა, არ ვიცი ჩვენ ახლა გვისმენენ თუ არა ისინი, რომელიც გთხოვდნენ რომ მოგვეწვია ქალბატონი ლამარა გადაცემაში და ბატონ ჰამლეტზე კიდევ ერთხელ გაგვეკეთებინა გადაცემა. მართლაც ბატონი ჰამლეტი ის ხელოვანია, რომელიც ყველა მიცის დღესაც სულ პატარა ბავშვმაცლი ვინ იყო ჰამლეტ გონაშვილი. ჩვენ სხვადასხვა ჩვენი გადაცემით ხშირად ისეთ მნიშვნელოვან მივიწყებულ სახელების წარმოჩენა გვინდა ხოლმე, ვინც დაუშვათ იყო ძალიან დიდი, მაგრამ აღარ ახსოვთ, მაგრამ ჰამლეტ გონაშვილს ეტყობა ამაში მაინც დახვაბედი რომ მისი სახელი ყველასთვის არის ძალიან ცნობილი, საყვარელი და ძალიან პოპულარული პიროვნება დღემდე. ახლა ჩვენ ქალბატონი ლამარა სატელეფონო ხაზზე ყავს, მან ჯანმრთელობის გამო ვერ შეძლო ჩვენთან სტუდიაში მოსვლა და თავის სარქმელს ალბათ ტელეფონით იტყვის. ქალბატონი ლამარა, გამარჯობა. გამარჯობათ. ჩვენ ვიცით რომ გუშინ იყო ბატონი ჰამლეტის დაბადების დღე, მე ხაზის რადიოში კი მოიხსენია, მაგრამ ჩვენ გადაცემაში დაიტყევანდელ ჩაკრულოში მგვინდა მიუძღვნათ მას ეს რამდენიმე წუთი და მოდით თქვენ თვითონ გაიხსენეთ ბატონი ჰამლეტი, რაღაც ისეთი მნიშვნელოვანი იქნებ, რაღაცა გაგახსენათ, რაც შეიძლება არ გითქვიათ, ან ჩვენც არ ვიცოდეთ, ან კიდე თუნდაც მრავალჯერ ნათქვამი თქვენგან მაინც ყოველთვის სასიამოვნო იქნება. 99 წლის გახდებოდა ჰამლეტი გუშინ და გარდაცვალებიდან 32 წელი გავიდა, მაგრამ ოჯახის წევრებს რომ ისევ ჩვენს გულებშია და ჩვენთან ერთად არის ეს რა თქმა უნდა ასე უნდა იყოს, მაგრამ ყველაზე დიდი სასიამოვნო ფაქტორი ის არის რომ ამდენი წელი გავიდა და ჰამლეტის ხმა ენატრებათ ჰამლეტი უყვართ და მას უსმენენ. ერთი პატარა ეპიზოდი მინდა გითხრათ. ახალგაზრდა კაცი, რომელიც არ ვიცი არც სახელი, არც გვარი, არაფერი, ეთყობა სამსახურში მიდის იმ გზით, რომ ჩაუაროს დიდუბის პანთეონს. აუცილებლად იყიდის ყვავილს და ჰამლეტის საფლავზე დადებს. მე ყვავილი მკითხა ნათესავი, არა, უბრალოდ მისი მოყვარული ვარო. მე იმ პიროვნებას ვერ შევხვდი და აი ამ თქვენი გადაცემის საშუალებით იქნებ უსმენს, მინდა მას მადლობა გადაუხადო იმ დიდი სიყვარულისათვის, რომელსაც მის მიმართ იჩენს. ჰამლეტი ოჯახი ასე ვთქვათ, მრავლდება. იქ ის ჰამიშვილის ვაჟის პაპა არის. პატარა ჰამლეტიც იზრდება თქვენ ოჯახში, ხო? ბატონო? პატარა ჰამლეტიც იზრდება თქვენ ოჯახში. პატარა ჰამლეტიც იზრდება, პატარა ჰამლეტი უკვე სტუდენტია.
უკვე სტუდენტია პატარა ჰამლეტი მეორე პირველი კურსის ამთავრებს და ასე ვთქვათ აი გუშინაც რომ უყურებდი და ჰამლეტის ახალგაზრდობის სურათი მინახავს ძალიან გვანან ერთმანეთს გარდა ცხვირისა ცხვირში არ გავხარ შენ პაპას მეუბნებოდი გუშინ საინტერესო ერთი რამ თქვენ 13 წელი ცხოვრობდით ერთად არ მესმის გესმით ახლა გალბატონო ლამარა გეკითხებათ თქვენ 13 წელი ცხოვრეთ ერთადო დიახ 13 წელი ცხოვრეთ ერთად მოდით მოგვიყევით აი ამ 13 წელი რომლისთვისაც მარტო ამ 13 წლისათვის ღირდა რომ მეცოცხლა მოდით მოგვიყევით აი ამ 13 წლის შესახებ სად გაიცანით ჰამლეტ გონაშვილი როგორ მოხდა თქვენი ასე ვთქვათ ურთიერთობა და შემდეგ რომ გავიხსენოთ აი ეს საინტერესო დეტალები რაც დამერწმუნებს ჩვენს მსმენელს ძალიან აინტერესებს ჰამლეტი გავიცანი ჩემი თანამშრომლის მისი ბიძაშ დეიდაშვილის ოჯახში დაბადების დღეზე იმ პერიოდში შუქის გამორთვა და ჩაქრობა ეს ძალიან იშვიათი მოვლენა იყო და შუქი გამოითიშა ლამპები შემოიტანენ სანამ შუქი მოვიდოდა და ჰამლეტი ჩემს პირდაპირ იჯდა მაგი და სან იმ წუთასვე ჩამოაფარა ქაღალდი ამ ლამპას და მითხრა თქვენ რომ არ შეგაწუხოთ მკვეთრმა შუქმაო ეს ისეთი რაღაცნაირი სასიამოვნო ჟესტი იყო და იმ საღამოდანვე ასე ვთქვათ მოწონება და დაიბადა ჩვენ შორის რამდენიმე დღეში მე დასასწრებლად წავედი ქობულეთში და იქ რადიოში მესმის დაიგვიანეს შეასრულებს ჰამლეტ გონაშვილიო რა თქმა უნდა იმ წუთას ეს ჰამლეტ გონაშვილი ახლად გასნობილი მყავდა და თან მომეწონა ასე ვთქვათ და მოусმინე და იმდენად რაღაცა შემძრა იქ რა თქმა უნდა მაგიდასან იმღერა მაგრამ ეს სხვა შესრულება იყო რაც რადიოში მოვისმინე იმდენად ჯადოსავით რაღაცა გამიკეთა არ ვიცი რომ აი ვერ დავეტიე ოთახში გავედი გარეთ ზუსნაპირზე ვიარე რომ ეს აღტაცება სიამოვნება ყველაფერი რომ ასე ვთქვათ მომენელებინა შემდეგ თბილისში გაგრძელდა რამდენიმე თითქმის 2 წელიწადი ჩვენი შეხვედრები და დაგვირგვინდა ქორწინებით. საინტერესოა, თავად თუ გიმღეროდათ ხოლმე, აი ხო, მისი გამოსვლა საკონცერტო გასაგებია. ერთად არ ვღეროდა. ერთადერთი რასაც აკეთებდა, ეს იყო სუნთქვითი ვარჯიში და ესა ბგერების გამოთქმა. დაკვირები ხართ ალბათ, რომ ჰამლეტის სიმღერაში თითოეული სიტყვა, თითოეული ბგერა რაღაცა გამოკვეთილად ისმის და ერთადერთი რითაც ამჟღავნებდა ასე ვთქვათ ჩემდა მე სიყვარულს პატივისცემას ეს იყო ის რომ კონცერტიდან როცა მოვიდოდ და კითხავდი როგორ ჩაიარა ჰამლეტმა არასოდეს არ იტყოდა ან კარგად არ ეს არაუშავს მეტყო და ჯიბიდან კი ერთ ყვავილს ამოიღებდა იმ ყვავილებიდან რომელიც მას მოართვეს და მე ფიქრობ გალბატონ ლამარა ის სიმღერები ყველა თქვენ გეზღუნებოდათ მე ვიცი განსაკუთრებული სიყვარული და პატივისცემა თქვენს მიმართ ბატონი ჰამლეტის მხრიდან ეს მე არაერთხელ მომისმენია მისი მეგობრებისგან მერთმანათელში ამყოფოს გალბატონ ლამარა და თქვენ დიდხანს იყავი და მისმა შვილება დიტომ და გიორგიმ და შვილიშვილებმა ძალიან დიდხანს იყო და პაპის სახელი მადლობა თქვენ კარგად დიდი მადლობა რომ გახსოვთ იგონებთ და პატივისცემით იხსენებთ მადლობთ გაიხარეთ აი ხა შეესწორეთ დაიგვიანეს თუ მოისმენთ ესეც თქვენ გეწუნება დიახ მოვისმენთ ერთად კიდე დიდი მადლობა კარგად წამდებოდეთ მართლაც არაჩვეულებრივი
ადამიანი რაოდენობა, მაგრამ ჩვენ თუ მოვახერხებთ ერთხელ ჩვენ გვესტუმროს ეს ადამიანი და ვისაუბროთ ჰამლეტ გონაშვილის შესახებ, მას ძალიან ბევრი ექნება გასახსენებელი. 13 წელი, 99 წლის შესრულდა. 90 წელს საუბრობ წელია მომავალ წელს. 32 წელია გადაცვალებიდან და ამ 99 წლის განმავლობაში მხოლოდ 13 წელი იცხოვრა ადამიანთან ერთად, რომელსაც დატოვა ამხელა ისტორია, შექმნა ეპოქა ქართულ ხალხურ სიმღერაში საშემსრულებლო მიმართულებით. ჩვენი მისი ხმაც ახლა ჟღერს და გაუთავებულად შეიძლება ხო საუბარი დიდი სიამოვნებით იქნებ მოვახერხოთ და ჩვენ მისი მეუღლე ვისტუმროთ ასეთაც ჩვენ. ამით ჩვენ მსვენელების ინტერესაც და სურვილსაც დავაკმაყოფილებთ. მე მგონი არის სტუმარი თუ არ ვცდები კიდევ ერთი მსვენელი ყავს და მოგესალმებით. მოგესალმებით ბატონო დავით, ბატონო ლალი, დიდი პატივისცემი, დიდი სიყვარული. ერთი შენიშნა, მიშო ჯავახიშვილია დღეს და თუ არ გახსოვთ. არა უშავს რა თქმა უნდა. დიდი ბოდიში. არა, როგორია. მისი ხმა არ გამიგიერა, მივესალმები მიშასაც, დიდი პატივისცემით, ბატონო ლალი, ბატონო დავით და ბატონო მიხეილ. ეს არის უდიდესი ტკივილი და ამავე დროს უდიდესი სიამაყე, რომ ბატონი ჰამლეტი იყო და დარწმუნებული ვარ არის და დარჩება ქართველი ჭეშმარიტი თაყვანისმცემლის გულებში. ქალბატონ ლამარას მე პირადად შევხვედრი ვარ ერთ-ერთ საღამოზე. ქალბატონ ვალა გონაშვილთან იყო შეხვედრა და იქ კოსტავას მიხეილ მერაბ კოსტავას ბოდიში სახელობის ლიტერატურულ თეატრში იყო შეხვედრა ქალბატონ ლამარა იქ ვნახე, იქ შევასრულე მე პირადად ჩემს მეგობართან, თანამშრომელთან ერთად სიმღერა და უდიდესი წარუშველი შთაბეჭდილება და წარუშველი სახსოვარია ნამდვილად ჩემთვის ეს დღე. მე მინდა ვუსურვო ქალბატონ ლამარას დიდხანს სიცოცხლე და ბატონ ჰამლეტის განატოვას მის შვილიშვილებს და დარწმუნებულად შვილთან შვილებს და მათ შვილებს კიდე დიდხანს ეცოცხლო და ეხაროთ და დიდი მადლობა თქვენ. დიდი მადლობა თქვენ. დიდი მადლობა. ცოტა ხანი მოვუსმინოთ აი ბოლო ნაწილს და შემდეგ ისე დავბრუნდებით ეთერში. და მაინც მიშო ალბათ რადიოს სპეციალისტი დამეთახვა რომ ქართულს სიმაღლეთ რჩება ჰამლეტი რომ ყველას აივიც კი გამოჩნდება ესეთი ტკბილხვანი მომღერალი ადარებენ ჰამლეტს ვერს აღიზიანებს რომ ნუ ბაძავენ ჰამლეტს მაგრამ მაინც ფიქრობთ რომ ძალიან ბევრი კარგი მომღერალია მაგრამ ამ სიმაღლეს არ მიახვდა. რა თქმა უნდა შედარება ეს შეიძლება ადამიანებს კონდეთ რომ აი გაახსენდეთ მაგალითად ჩახვევა აი როგორც ჰამლეტი ახვევდა ახალგაზრდა მომღერალში ან ის ბგერა ან რაღაცა ესეთი კრეშენდო ან დინოენდო მაგალითად რაც აკეთებდა ჰამლეტ გონაშვილი თავის შესრულების დროს ის ნიუანსები ასე ვთქვათ. ჩვენ ბავშვები რომლებიც სიმღერას ვსწავლობდით ახლა წეგან ვიხსენებდი ჩემთან ოჯახში როცა მე პატარა ვიყავი სიტყვაც თქმაც არ შემეძლო და
ჩანაწერები არსებობს, მამან ჩემი ყოველთვის წერდა ამ ყველაფერს. წარმოიდგინეთ, 24 საათი იყო ჩართული ჰამლეტ გონაშვილის ხმა. აი ეს სიმღერა მე მახსოვს და ურმული, წინწყარო და კიდევ სხვა იყო სულ ჩართული სახლში და რა თქმა უნდა, ადამიანს შინაგანად აი ამის რაღაც ეს ილექება ეს ყველაფერი შენში და ძალიან მნიშვნელოვანია ნამდვილად. და მსმენელი ყავს სატელეფონო ხაზი, დიახ. ბატონო. Алло, მოგესალმებით, მიწოთანი თაგარეში ხონის რაიონიდან, ქალბატონო ლალი, ქალბატონო ნინო. მინდა ვეთან ვიხატო, ჰამლეტ გონაშვილი რომ დამენაურებელი მეუღლე იყო, ამაზე ორი აზრი არ არსებობს. სკინოის შესრულება როგორც ფოლკლორის, ასევე მინდა პარლამენტის სხვა ესენ ანალიზია იყო საერთო სიმღერები. სხვათა შორის მინდა ვიხატო. დიახ. სკინოი მუდმივი დაიგნარეს, რომელიც ახლა შეასრულა ანსამბლს საერთოდ. განმეორებული იყო და ეს ძალიან დიდი დანაკლისია საქართველოსთვის, რომელიც უზრუნველყოფდა ჩვენგან. ბატონი ჰამლეტი, კიდევ ბევრი ამას გააკეთებდა, ბევრი ამას შეძენდა ჩვენ პოლიტიკოს, ასევე საერთო სიმღერებსაც, მეტი რა შეიძლება რომ თქვა. დიდი მადლობა ბატონო ტროფანეთ, ყოველთვის ასეთი გულშემატკივრები ბრძანდები და ყოველთვის გვეხმიანებით. ერთი და ხვალინდელ დღეზე ვისაუბროთ, მიშო ძალიან საინტერესო საღამო შედგება საჯარო ბიბლიოთეკის საგამოფენო დარბაზში. დიახ, საინტერესო არის ერთი რამ. ერთი სულელი ყავს, დიახ. ალო? ალო? გისმენთ? მოგესალმებით. გამარჯობა. ძალიან ხალხიკურებით და ძალიან ლამაზად ხედავენ კარგები ხართ. იხდება ღიმილი რაც თავარია. მე გამეჩინა. რა უჩვენს ხდება. მე მინდა რომ აღნიშნო ბატონ ჰამლეტ გონაშვილის ხმა, ბულბული. იმდენად მე ქალბატონ ლამარას მის მეუღლეს ამდენად არ ვიცნობ და მინდა თქვა რომ იგი უბედნიერესი ქალბატონია, იგი უბედნიერესი ადამიანია. უყავდა გვერდში აი ესეთი და ყავს კიდევაც ეხლა თქვა ქალბატონ ლამარა თქვენ მისი სული თქვენს გვერდით არის თქვენ ოჯახს ფარველებს შვილთაშვილს ისეთ რა არის ეს ბატონი ჰამლეტი გარდაიცვალა მე ვიყავი 19 წლის და ვიყავი სოფელ კაკალბეკში ვიჯექი დეიდა ჩემთავისონები და წლის ხეზე ვიჯექი და უცებ რაღაცნაირად გაისმა ძალიან ცუდი შემზარავი ხმა ისე კარგად მახსოვს ის დღე შემზარავი ხმა რომ შევეკითხე ბავშვები ახლა თამაშობდნენ მეხის ხეზე ვიჯექი და ეკა ჩამოდი და რა მოხდა მეთი და ჰამლეტ გონაშვილიო აი ადამიანს აი მეც გამიშვია აი ეს რაღაც შემზარავი რაღაცა ჩემთვის იმიტომ რომ მე და ეხლა მე და ქალბატონ ლამარას აბათ ვიშნე ფასად და ქალბატონ ლამარა შეპირადად ჩემი მეგობარი თავის შვილის რომელიც იყო გადარეული მხეცი ბავშვი პატარობიდან თხეების იყო რომ ვერაფერს ვერ ვაძინები და ბოლოს ბატონი ჰამლეტ გონაშვილის სიმღერით ბავშვი როგორ იცით ჩართავი ჰამლეტ გონაშვილის ბავშვი არის მონუსხული ჯერ ცოტა ხანი უსმენს და ჩაეძინება ისეთ კბილად ისე რაღაცნაირად ნუ არ ვიცი ბავშვი არის 8 თვის ისეთ როგორ აძინები ბატონი ჰამლეტ გონაშვილის სიმღერას მისი კბილი ბულბული ხმა ჩვენ არასოდეს არ დაგოწყდება ეს იყო სოფლიო ეხლა გაჟღერდა სიმღერა ეპიცებით დამბულდა და მე მინდა რომ ყველა ჯანმრთელობა უსულო ქალბატონ ლამარა მე აუცილებლად გავიგებ იმ ადამიანის პიროვნების იმ ძირფასი ადამიანის სახელზე გვარ მე აუცილებლად გადავწევ იმიტომ დიდების პანთეონში მე მივალ აუცილებლად და მე არ არსებობს ნახო ის რაღაცა და გავიგე. მაშა კარგი იქნება. თუ ჩვენ შეგვატყობინეთ ძალიან, ჩვენ შეგვატყობინეთ აუცილებლად. ეს არის ისე რომ ჩემი მამიკოს საფლავზეც ესეთ შეფი ადამიანი რომელსაც მე ვერ დავიჭერე, იმიტომ რომ სამოთელოს პანთეონშია მამას ასაფლავებული და მართლა ვერ აი მეც მინდა რომ გავიგო ვინ არის, ოღონდ მამასთან ქალბატონს იდებს. ეს დავიდო ძალიან მაინტერესებს ახლა აი ძალიან მაინტერესებს რომ ეს არის ყველაზე დიდი საქმე. ესეთ რაღაც აი სიყვარული, პატივისცემა და მე აუცილებლად გავიგო ქალბატონს და შეგატყობინეთ თქვენს ტელევიზორს, რადიოს აუცილებლად და მინდა რომ წარმატება უსურო მის შვილებს ქალბატონ ლამარა ჯანმრთელობა ბედნიერება და თქვენი მეუღლე იყო ბულბული და დიდი მადლობა და თავს თქვენი აი ამ უდიდესი ადამიანის მიწის წინაშე თავს ხრები მთელი საქართველოს ხეთ ეს იყო ბულბული აი ძალიან დიდი მადლობა თქვენ კიდე ღიმილი არ მოგხდეთ გენიალურები იყავით გადასარევი იყავით და აი მეც მინდოდა გამეცინა მაგრამ თავი შევიკავე კარგები დიდი მადლობა ჩვენ გადავდივართ შემდეგ ნაწილში გადაცემის ხვალ 22 ივნისს ძალიან საინტერესო ღონისძიება გეგმება მოგეხსენებათ თბილისში არის
ანსამბლი იალონი, ქალთა ანსამბლი, გოგონათა ანსამბლი, უпростоრეთ, რომლებიც ძალიან დიდ საქმეს აკეთებენ ქალთა რეპერტუარის განვითარებისთვის, წამოწევისთვის, უცნობი ვარიანტების შესრულებისთვის არაერთხელ ჩვენ გვიხსენებია ანსამბლი იალონი, ასევე გალობის ნაწილში, რა თქმა უნდა. ეს ქალაქურ სიმღერას, რა თქმა უნდა, ქალაქურ სიმღერას, არაჩვეულებრივი. 2016 წელს მათ ჰქონდათ ძალიან საინტერესო პროექტი, მათ მოიარეს რამდენიმე რაიონი, სადაც ხდებოდნენ იქაურ ანსამბლებს, მართავდნენ კონცერტებს. მე ყოველთვის ვურჩევ ხოლმე ანსამბლებს, აი ახალგაზრდულ ანსამბლებს და უკვე ასე ვთქვათ, შემდგარ ანსამბლებსაც, რომ პირველ რიგში თუ ამის საშუალება არსებობს, ვეწვიოთ, აი ანსამბლ შავნაბადაზე ვიტყვი, პირველ რიგში ვეწვიოთ. საქართველოს სხვადასხვა კუთხეს, სადაც კულტურის ცენტრები არსებობდა და ვიცით, რომ ახლაც არსებობს სამსახურები, კულტურის სამსახურები, სადაც არის დარბაზი. და იქ შევხვდეთ იქაურ მომღერლებს, თქმელებს, სხვადასხვა დარგის სპეციალისტებს, ვიმღეროთ, ვიგალობოთ ერთად და ვისაუბროთ ხალხურ შემოქმედებაზე. ეს კიდევ უფრო მეტ სტიმულს მისცემს სოფლად და რაიონში ადამიანს, რომელიც ის უჭირს თბილისში ჩამოსვლა და იქ ელოდება ქალაქიდან რაღაც დახმარებას და ასე ვთქვათ, ნუგეშს ელემენტარულად. მით უმეტეს, როცა ფოლკლორს ეხება, რა თქმა უნდა ეს. ჩვენ მოვისმინოთ ერთი სიმღერა იალონის შესრულებით და შემდეგ შევეცდებით, რომ იალონის ხელმძღვანელი ნინო ნანეიშვილი გამოვიყვანოთ პირდაპირ ეთერში. შესრულდება ახლა ქალაქური პოპური.
არაჩვეულებრივი ჰანგების ფონზე ვრთავთ ნინო ნანეიშვილს, რომელიც გახლავთ ანსამბლ იალონის ხელმძღვანელი და ის ჩვენ მოგვიყვება 2016 წლის საინტერესო პროექტის შესახებ, რომელიც უკვე განხორციელდა და 22-ში, ანუ ხვალ 22 ივნისს მოხდება ამ ყველაფრის პრეზენტაცია. ნინო, გამარჯობა, ნინო. მოგესალმებით. ხვალ მოხდება ამ თქვენი დოკუმენტური ფილმის ფოლკლორული ჩანახატების ჩვენება და ეს აქ ფართო კონცერტი არ იქნება, ეგ ფილმის ჩვენება. მოდიში თუ შეიძლება ამაზე უფრო ფართოდ მოვუყევით ჩვენს სვენას. კი ბატონო, დიდი მადლობა თქვენი დაინტერესებისთვის. ესეთი ხვალ ჩვენ გვაქვს როგორც ფილმის პრეზენტაცია ამ აღნიშნული პროექტის შესახებ, ეს გახდათ შემოქმედებითი ტურები საქართველოს რეგიონებში. ჩვენ გახდით კულტურის სადაცვის სამინისტროს ფინანსური მხარდაჭერით საქართველოს 6 რეგიონში და იქ კონცერტები და მასტერკლასები ჰქონდა ადგილობრივ გუნდებთან ერთად და ხვალ წარმოვადგენთ სწორედ ამ პროექტის შედეგს. ეს იქნება ამ ფილმის სახით პრეზენტაცია, დოკუმენტური ფილმი არის ფოლკლორული ჩანახატები, ასევე ლევან მახარაძის ფოტოგამოფენა, ძალიან ძლიერი ფოტოხელოვანი არის ლევანი, ასევე ფილმის ოპერატორიც იგი გახდათ და რაც ძალიან მნიშვნელოვანია, ამ რეგიონის ანსამბლები, ოზურგეთის, ზუგდიდის ქუთაისის ანსამბლები, ახალგაზრდული ანსამბლები, ესენი გახლავთ რეხეული, იანარი, იადგარი და რაც თავადია აჭარიდან გვესტუმრებიან ჩვენი უხუცესი უკვე მეგობრები, ანსამბლი ფესვები, მოცეკვავე ბაბუები და ანსამბლი შუახევი. და გარდა იმისა, რომ ჩვენი მასტერკლასების შედეგად წარმოადგენენ ეს გუნდები, ახალგაზრდა გუნდები, სხვადასხვა სასიმღერო ნიმუშები. რა თქმა უნდა, ჩვენთვისაც ძალიან დიდი გამოცდილება იყო ამ მოხუც ადამიანებთან შეხვედრა, მათი გამოცდილების გაზიარება არის ფილმში რამდენიმე კადრი და დეტალი ისეთი, რომელიც ვფიქრობ, რომ სხვა ანსამბლებისთვისაც ძალიან მნიშვნელოვანი იქნება, ამიტომ გადავწყვიტეთ ამ ყველაფრის კადრში ასახვა და ამ სახით გაზიარება ჩვენი მაყურებლისათვის, მშენებისათვის. ძალიან მნიშვნელოვანი პროექტია. ხვალ ხუთშაბათს 7:30-ზე იქნება ნინო ეს ამის ყველაფრის ჩვენება და დასწრება თავისუფალი, ვისაც იქნება სურვილი, ყველა შეიძლება მოვიდეს. დიახ, ასევე იქნება ჩვენი საიტის პრეზენტაცია და შემდეგ ეს ფილმი დაიწყება ჩვენ გვერდზე, ვინც თქვათ ვერ შეძლებს მოსვლასა. და ჩვენ კიდე გელოდებით ახლო მომავალში ჩვენს გადაცემაში უფრო შემდეგ აუცილებლად მადლობა თქვენი ხარდაჭერისათვის, ასეთი ინტენსიური არის. წარმატებას გისურვებთ ნინო. დიდი მადლობა. დიდი მადლობა წარმატებები. ვფიქრობ იმ ფილმსაც ჩვენ ეთერში შევთავაზებთ ჩვენ მსმენელი, რომელიც თან ადევნებს თვალყურს ჩვენი გადაცემას. მსმენელი ყავს სატელეფონო ხაზზე მოდი სიმღერასთან ერთად მოვსწროთ მას. დიახ, გისმენთ? მოგესალმებით. გამარჯობათ. მოგესალმებით, ალბათონო ლალი. ნუ ჰამლეტ გონაშვილს და ხარ, რა უნდა თქვა? იმდენი რამე თქვა და კიდევ ბევრი თქვა, რომ და ნაბლად ვერაფერს ვერ დავამატება ხალხს, მაგრამ მე დავილაპარაკო ამ ქალბატონებზე. იალონზე. და ვერ წარმოვიდგენია ასეთი ლამაზი ხმების პატრონი ქალბატონები. თუნდაც ლამაზები არიან. ლამაზები ალბათ. ფიზიკურად ლამაზები იქნებიან. მე ისე რა დაკვირებული ადამიანს ხმის ტემბრი და ხმის ინტონაცია აუცილებლად ასახავს ადამიანის შინაგან ბუნებას. აუცილებლად გამოხატავს სიცილის და ხმაც ადამიანის ბუნებას. აი რო იტყვიან პირდაპირ როგორც ფოტოაპარატი აღბეჭდავს, ალბათ ასე წარმოვიდგენია. ანუ ლამაზი ხმის პატრონი ადამიანი ბუნებითაც კარგია და ფიზიკურადაც ლამაზი იქნება. ასე წარმოვიდგენია. მართლაც და მიყვარდეს ქალბატონები, მაგათი სიმღერა, მაგათი ხმის მოსმენა მართლა არ მოგწყინება. აი მართლა ალბათ ამათ ყოველდღიურად განკურნება. ხდებოდა ძველად სიმღერა და რა ტყუილი არ იყო. როგორც ბატონებისგან განკურნება ხდებოდა ბავშვების. ალბათ ეს ქალბატონები ამათ შესრულება ნამდვილად განკურნა და ბატონებისგან და ნებისმიერ სცენისგან ადამიანს და თუ გაქვს საშუალება ია ბატონები ამათ შესრულებით მოვისწროთ ახლა. თუ საშუალება იქნება, ძალიან დიდი მადლობა გაგჭირდით.
დიდი მადლობა ბატონო თუ მე ხავერ მოგვიტები და ჩვენ აუცილებლად მოვიწევთ ამ ქალბატონებს ეთერში შეგახვედრებთ და მაშინ მაინც შევისრულოთ თქვენს როლს. ცოცხლად შევასრულებთ უბრალოდ ახლა კიდევ ჩავინიშნა უბრალოდ. პაპატია თვითარეულად ვილაპარაკ. არა, რა ძანებთ. დიდი მადლობა პირიქით თქვენ. კიდევ ერთი მსმენელი კიდევ აქვს, დიახ. ალო, შეიძლება და დიახ, ძანეთ, დიახ. დიახ. ქალბატონ ლალი ძანდები. დიახ. ხო, ისიც რა ხო პირველად მოусმინე და ისე მომეწონა სენიორი ჟღერადობა მაგანსამსა. სად იქნება ეს ხوير მეტყვი. კი, საჯარო ბიბლიოთეკის საგამოფენო დარბაზში ხვალ 7:30-ზე იქნება ეს ფილმის ჩვენება და კონცერტიც. ძალიან დიდი მადლობა. დასწრება თავისუფალი შეგიძლიათ. ო, ისეცაც არის ხოთესორის. რა არის გოგონების ისეთი კარგი მართლა ძალიან კარგი გოგონები არიან პროფესიონალები. მადლობა. მადლობ თქვენ ქალბატონო. დიდი მადლობა თქვენ. მე მინდა კიდევ ერთხელ აი მისაბაძე პროექტია ნამდვილად და ყველა ანსამბლს ქალაქში განსაკუთრებით ვურჩიო რომ ესტუმროს კიდევ ერთხელ რაიონებს. და სხვადასხვა ისინი აი მოღვაწეებიც არიან, არა მარტო კარგი შემსრულებლები, მცოდნები, არიან მოღვაწეები, კიდევ ერთი სფერული პას. პრაქტიკოსი რო საერთოდ არის მნიშვნელოვანი. დიახ, გისმენთ? გამარჯობა. მშვიდობის. Ja შვადღე მშვიდობის უბრალოდ. ჩემო ძვირფასებო, ჩემო ლალი და ჩემო. ჩვენო. მისიკო, მიშა. კი დღევანდელ დღეს ნამდვილად ძალიან საინტერესო გადაცემა და როდის არა გაქვს საინტერესო გადაცემა ყოველ ოთხშაბათს ველოდები სულით გულით. აბატი შეიძლება ყოველ ოთხშაბათს ვერ გერთვებოდეთ, მაგრამ სულ გისმენთ და უერთდებით თქვენ მშვენიერ და თქვენ დიდებულ მსმენელებს, რაც აღნიშნეს სულითა და გულით ვიზიარებ და დიდ გულის ტკივილს გამოთქამ ჰამლეტ გონაშვილის გარდაცვალებასთან დაკავშირებით, რომელმაც შეუდროოდ მიგვატოვა, udrood იცით. ძალიან კარგი გადაცემები გაქვს და ეხლა კიდე იალონზე ძალიან კარგი შეფასება მისცა 21 საუკუნის იშხნელებს მაგონებს. დიდი შეფასებაა ნამდვილად. ძალიან უსურვებდი, ძალიან სასიამოვნო ცოტა ბანი დაუმატა ნღონსული იშხნელები ვითომ ისენ მესამე ხმის დამატება უნდა ცოტათი. უნდა გითხრათ რომ ეს არის საკონცერტო ჩანაწერი. ძალიან გემრიელი ხარ, კარგი ხარ, მშვენიერი ხარ, დიდი მადლობა აი ასეთი სასიამოვნო გადაცემებისათვის. უღმესი მადლობა. ეს ჩანაწერი იალონის არის ალბომად გამოცემული, რა თქმა უნდა, არის საკონცერტო შესრულება, ანუ არასტუდიური. ამ შემთხვევაში ხშირად სტუდიურ ჩანაწერში უფრო ხდება ტექნიკურად დამუშავება. დაბალანსება ხდება. ამიტომ უფრო ცოცხალი შესრულებაა ეს და ამიტომ მივუტოვოთ თქვენ. ჩვენ ახლა გვერდება ბოლო თემა, მესამე სიახლე, საინტერესო ამბავი, ანსამბლ ბასიანს ეხება ეს ყველაფერი. ისინი ცოტა ხნის წინ იყვნენ ჩინეთში. ჩინეთს საერთოდ იშვიათად თუ სტუმრობენ ქართული ხალხური სიმღერის ანსამბლები, მოგზაურობა ერთაწყობილია მონოდიურ ჟღერადობაზეა და ისედაც აი რუსთავი ხშირად მოგზაურობს ასეთ ქვეყნებში, ჩინეთი, ტაილანდი, შემდეგ სხვადასხვა ქვეყნები, მაგრამ რთულია მაინც ახლა იქ გამგზავრება, მოგეხსენებათ, როგორც ევროპაში ისე ვერ ხდება. ამიტომ მე მინდა განსაკუთრებით მიულოცო ანსამბლ ბასიანს ეს ვიზიტი ჩინეთში, ეს ძალიან საინტერესო პროექტი აქვს, მოგეხსენებათ მათ, ეს არის ვოისა, რომელსაც ჩვენ შევეცდებით რომ ერთხელ გადაცემა ჩაკრულოში ასე ვთქვათ, რცლად ვისაუბროთ გიორგი მიქაძესთან ერთად ამ პროექტზე, რა თქმა უნდა, ბასიანის ბიჭებიც იქნებიან. ახლა გვერდება ჩვენ გიორგი. და გარდა ამისა, უკაცრავ შეგერთები მიშო, მასთან ახლდა ანსამბლ რუსთავის ქორეოგრაფიული ჯგუფიც. დიახ, ახლა ჩვენ გვერდება გიორგი გაბუნია, ანსამბლ ბასიანის წევრი, რომელიც მოგვიყვება ჩინეთში ვიზიტის შესახებ. გიორგი, მოგესალმებით. მოგესალმებით, გამარჯობათ, დიდი მადლობა ჩართვისთვის. მოგახსენებ, რომ ნამდვილად ძალიან მნიშვნელოვანი გასტროლი ჰქონდა ჩინეთის სახალხო რესპუბლიკაში, რომლის ორგანიზებაში აქტიურად იყო ჩართული საქართველოს საგარეო საქმეთა სამინისტრო, ასევე საქართველოს კულტურისა და ძეგლთაგაცვის სამინისტრო, ხოლო ჩინეთის მხრიდან ასევე ჩინეთის სახალხო რესპუბლიკის კულტურის სამინისტრო. ჩვენ გავემგზავრეთ ჩინეთში და წავსდით ჩინელი მაყურებლის წინაშე ძალიან საინტერესო
პროექტით, რომელიც გახლავთ ერთგვარი ექსპერიმენტალური პროექტი ქართული ხალხური სიმღერისა და ჯაზის, ასე ვთქვათ, ნაზავი, ერთგვარი, რომელიც გახლავთ გიორგი მიქაძის ცნობილი ჯაზ პიანისტის საავტორო პროექტი, სადაც ანსამბლი ბასიანი, ასე ვთქვათ, იღებს მონაწილეობას ამ ძალიან ნიჭიერ მუსიკოსთან ერთად, ასევე გახლავთ ჩვენთან ერთად სახელმწიფო ანსამბლ რუსთავის ქორეოგრაფიული დასი, რომლებიც ჩვენთან ერთად წარსდგნენ ჩინელი მაყურებლის წინაშე. მე მინდა გითხრათ ერთ მნიშვნელოვნად და ხაზი მინდა გავუსვა, რომ ეს იყო უაღრესად საინტერესო კონცერტი და ძალიან მნიშვნელოვანი, ვინაიდან ესწრებოდა საკმაოდ წარმომადგენლობითი დელეგაცია, ესწრებოდა 50-ზე მეტი ქვეყნის ელჩი და დიპლომატიური, ასე ვთქვათ, კორპუსი. მოგეხსენებათ, რომ ჩინეთის სახალხო რესპუბლიკაში, დედაქალაქში, კერძოდ პეკინში, გახლავთ ყველაზე მეტი, ასე ვთქვათ, წარმომადგენელი სხვადასხვა ქვეყნის 186-ზე მეტი საელჩოა და აქედან გამომდინარე, ეს იყო უნიშნელოვანესი, ვინაიდან მოგეხსენებათ, რომ საქართველოს ცნობადობის ამაღლება, საქართველოს ტრადიციული კულტურის გაცნობა მსოფლიოსთვის ეს არის ჩვენი ერთ-ერთი უმთავრესი პრიორიტეტი და მე ვფიქრობ, რომ ჩვენ ანსამბლი ბასიანი, ასევე ანსამბლი რუსთავი ამას ეს საკითხი, ასე ვთქვათ, შესანიშნავად გავართვით თავი ამ დავალებას. მინდა გითხრათ, რომ ჩინეთი თავისი უძველესი კულტურით და თავისი, ასე ვთქვათ, სიდიადი ცნობილი ქვეყანაა მსოფლიოში და ჩვენ გრძნობდით ამ პასუხისმგებლობას და შესაბამისად საუკეთესო, ასე ვთქვათ, პროდუქტი ჩავიტანით, როგორც ანსამბლ ბასიანმა, ასევე ანსამბლ რუსთავმა და ვფიქრობ, რომ ძალიან კარგი კონცერტი გამოვიდა. ეს მარტო პეკინში იყო ხო კონცერტები, გიორგი, როგორც თვითონ ჩინელები ეძახიან ბეიჯინში? კი ბატონო, ანუ პეკინში ქონდა ჩვენ სოლო კონცერტი ჩინეთის ცენტრში საკმაოდ ცნობილ დარბაზში და ასე ვთქვათ, სრული ანშლაგი, მინდა გითხრათ, რომ აბსოლუტურად ყველა ბილეთი გაიყიდა ჯერ კიდევ დიდი ხნით ადრე, ანუ ძალიან მაღალი ინტერესი იყო ზოგადად კონცერტის მიმართ, ასევე გაშუქდა ადგილობრივი მედია საშუალებების მიერ და ძალიან დიდი გამოხმაურება მოყვა როგორც ასე ვთქვათ პრესაში, ასევე ადგილობრივ მედია საშუალებებში. ჩვენ წარმატებებს გისურვებთ, დამარცხებით იმაში, რომ ყოველთვის ასეთი წარმატებული გასტროლები არის კიდევ ერთი დიდი გამარჯვება ქართული ხალხური სიმღერის და გალობის და საერთოდ ხალხური შემოქმედების და რა თქმა უნდა ჩვენი ქვეყნის საქართველოს, ამიტომ თქვენ მინდა ყოველთვის წარმატებული გზა გისურვოთ, განსაკუთრებით როცა მიემგზავრებით უცხოეთში. ძალიან დიდი მადლობა. დიდი მადლობა თქვენ. კიდევ ერთი სიმღერა გაჟღერდება, რა თქმა უნდა, მაგრამ ვიდრე სიმღერა გაჟღერდებოდეს, უკვე ჩვენი გადაცემის დრო ამოიწურა. მე მინდა დიდი მადლობა უთხრა ჩვენს სვენელს, ვინც გვისმენ და ვინც გვეხმარება, ვინც გვისმენ და არ გვეხმარებოდა ყველას და მე ასევე მინდა მადლობა უთხრა ჩვენს ხმის რეჟისორს თია ბიჭაშვილს. ჩვენ გემშვიდობებით საუკეთესო სრულებით. ჩვენ გიტოვებთ სიმღერას ნუ გიყვარს ქალავ ბასიანის შესრულებით. დროებით გემშვიდობებით, მომავალ შეხვედრამდე.
ჩაკრულო